წარმოგიდგენ საქართველოსა და ევროკავშირის შორის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების საინფორმაციო ვებგვერდს dcfta.gov.gg. ვებგვერდი ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ პრაქტიკული და საკანონმდებლო სახის ინფორმაციის ერთიან ინტეგრირებულ პლატფორმას წარმოადგენს და ფუნქციონირებს როგორც ქართულ, ასევე ინგლისურ ენაზე. ვებგვერდი ხელს უწყობს საზოგადოების ინფორმირებას იმ სარგებლის შესაძლებლობებისა და უპირატესობების შესახებ, რომლებსაც ითვალისწინებს შეთანხმება. მისი მეშვეობით მომხმარებელი მიიღებს უახლეს ინფორმაციას მიმდინარე რეფორმებისა და საკანონმდებლო ინიციატივების შესახებ. ვებგვერდზე ინტეგრირებული კალენდრის საშუალებით მომხმარებელი გაეცნობა ინფორმაციას დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ და სურვილის შემთხვევაში დარეგისტრირდება მონაწილედ. საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმებული ასოცირების შესახებ შეთანხმების, მათ შორის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის კოორდინაცია ეროვნულ და ევროკავშირის დონეზე ხორციელდება. მომხმარებელი ვებგვერდის მეშვეობით შეძლებს დეტალურად გაეცნოს კოორდინაციის სტრუქტურას და დაუკავშირდეს შესაბამის უწყებებს. ვებგვერდზე შესაძლებელია შეთანხმების შესრულებასთან დაკავშირებული დღემდე არსებული ყველაწლიური ანგარიშისა და სამოქმედო გეგმის ნახვა. ბიზნესის წარმომადგენლებს, მათ შორის მცირე და საშუალო მეწარმეებს, DCFTA.gov.gg დაეხმარება მიიღონ ინფორმაცია ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცით გათვალისწინებულ ვალდებულებებზე და ევროკავშირში ქართული წარმოშობის პროდუქტის ექსპორტის დეტალებზე. ვებგვერდი საშუალებას მისცემს დაინტერესებულ პირებს, მათ შორის მეწარმეებს, შეთანხმების ფარგლებში მისაღები ნორმატიული აქტების, პროექტების შესახებ საკუთარი შენიშვნები და წინადადებები მიაწოდონ პროექტების ავტორებს. ამასთანავე ვებგვერდი საზოგადოებას მიაწვდის ინფორმაციას შეთანხმების მხარდასაჭერად ევროკავშირის მიერ შემოთავაზებული ფინანსური დახმარების ინსტრუმენტების თაობაზე. მეწარმეებს საშუალება აქვთ მიიღონ ინფორმაცია იმ სახელმწიფო სერვისების შესახებ, რომლებიც დაეხმარებათ მათ შეთანხმებით განსაზღვრული ტექნიკური მოთხოვნების დაკმაყოფილებაში და ხელს შეუწყობს საქართველოდან ევროკავშირში პროდუქტისა და მომსახურების ექსპორტს. ვებგვერდის საშუალებით მეწარმეები მიიღებენ ინფორმაციას სხვადასხვა პროდუქტის მიმართ ევროკავშირის შიდა ბაზრის ტექნიკური მოთხოვნების თაობაზეც. ვებგვერდზე მოცემული საკონტაქტო ინფორმაცია მომხმარებელს აძლევს საშუალებას პირდაპირ მიმართოს შეკითხვით საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს. ვებგვერდი შექმნილია ევროკავშირისა და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების პროექტის მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება და DCFTA საქართველოში მხარდაჭერით, რომელიც ევროკავშირი ბიზნესისთვის პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. ვებგვერდს მართავს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო.